ემოციები და განწყობა ნამდვილად შესანიშნავია. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა შეძლო და დაამარცხა ევრობასკეტი 2025-ის პირველ შეხვედრაში ევროპის მოქმედი ჩემპიონი ესპანეთი, რაცაც ძალიან ბევრი არც გულშემატკივარი და არც ექსპერტი არ ელოდა. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ სენსაციად მიიჩნევა ეს გამარჯვება, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ნაკრებს ნამდვილად არ ქონია კარგი მოსამზადებელი პერიოდი, თუმცა მიუხედავად ამისა, გუნდმა შეძლო და შესანიშნავი პირველი მატჩი ჩაატარა და ასეთი დიდი სხვაობით დაამარცხა ესპანეთის ნაკრები და ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა. გარდა ისტორიულისა, ჯგუფურ ეტაპზე ძალიან კარგი შანსი გაუჩნდა ახლა საქართველოს ნაკრებს, რომ გადავიდეს შემდეგ ეტაპზე. საოცარი მატჩი ჰქონდა სანდრო მამუკელაშვილს, რომელმაც 19 გოლა ჩააგდო, ასევე ბრწყინვალე იყო გოგა ბითაძე, თორნიკე შენგელია, რომლის თამაშიც კითხვის ნიშნის ქვეშ იყო, თუმცა დღეს გამოვიდა და შესანიშნავად ითამაშა, მიუხედავად იმისა, რომ ექიმების რეკომენდაციით მას არ უნდა ეასპარეზა პირველ ორ შეხვედრაში, ის მაინც დაეხმარა თავის ნაკრებს და მიიყვანა საქმე ბოლომდე. გამორჩეული შეხვედრა ჰქონდა თითოეულ წევრს ნაკრებისას და შეძლო საქართველოს ნაკრებმა ისტორიული გამარჯვების მოპოვება ევრობასკეტი 2025-ზე. რა თქმა უნდა, გუნდის მიზანი არის ჯგუფიდან გასვლა, ჯგუფიდან გასვლის შანსი საქართველოს ნაკრებს კიდევ უფრო მეტად გაეზარდა. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი შეხვედრა მოიგო ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტის წინააღმდეგ და ნახოთ შეძლებს თუ არა საქართველოს ნაკრების საქმის ბოლომდე მიყვანას. წინ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი ელის უკვე საქართველოს ნაკრებს 30 აგვისტოს გუნდი იტალიის ნაკრებს დაუპირისპირდება, მერე საბერძნეთს და იანის ანტეტოკუმპოს, ასევე შემდეგ იქნება მნიშვნელოვანი მატჩები უკვე კვიპროსისა და ბოსნია-ჰერცეგოვინას ნაკრებების წინააღმდეგ და რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრები ეცდება ამ შეხვედრებში გამარჯვების მოპოვებას. ბევრი გულშემატკივარი ყავდა დღეს საქართველოს ნაკრებს, იყვნენ ესპანეთის გულშემატკივრებიც, თუმცა დარბაზში აშკარად ქართველი გულშემატკივრები ჭარბობდნენ და იგრძნობოდა ეს ყველაფერი დარბაზში და საქართველოს ნაკრებს ჰქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ეს ისტორიული გამარჯვებაა საქართველოსთვის, ესპანეთის ნაკრებს ძალიან სურდა გამარჯვებით დაეწყო ტიტულის დაცვა, თუმცა საქართველოს ნაკრებმა შეძლო და მოახერხა პირველი ოფიციალური მატჩის მოგება ევრობასკეტზე. 30 აგვისტოს კი გუნდი უკვე მოემზადება იტალიის ნაკრების წინააღმდეგ სათამაშოდ და ეცდება კიდევ ერთი ევროპული გამორჩეული ნაკრების დამარცხებას.